ლეკის ესი რატომ მოვედი ჩვენ პატარა იზრდება ჩვენი რიმილი ეკრანს უხდება ჩვენი თვალები რწინდება დამუდამ წვენით ივსება იმკოგნიტო ცხოვრება დილი კადრე იწება ღიარული წუთები წამწონს ემოჩილება საოცრებო ფერია ჩვენ ბრძოლას მიყვება ღიარული ფერები თვალწინ გადაბაშდება ჩვენ პატარა დიასახლისები ვართ და გადაცემას ჩვენ წაუყვანთ და რატომ მოვედით თეკლა დღეს უნდა გავაკეთო მოიცა მოვიფიქრო პატარა დიასახლისების ჩვენ თქვენთან მოვედით აჭარულ კერძებს გაგიკეთეთ ჩვენი სიმღერა სასვისება ოცნებებისკენ სასწავლი გვაჩვენ ვარსკვლავებიცას მოსწრება და ეკრანებზე გაშლება იმკოგნიტო ცხოვრება დილი კადრე იწება ღიარული წუთები წამწონს ემოჩილება საოცრებო ფერია ჩვენ ბრძოლას მიყვება ღიარული ფერები თვალწინ გადაბაშდება თეკლა დღეს უნდა გავაკეთო აჭარული საჭმელები მოდი რა წავიდეთ სამზარეულოში მაშინ წავედით მაიჩო მოდი თუ რამოდენიმე წუთი ბავშვობის წლებისკენ გადავფრინდეთ აქეთ რეჟისორს ხოთ რომ მიკროფონის ხოვრების კადრები გავშვას გადაცემები იზრდება ჩვენი რიმილი ეკრანს უხდება ჩვენი თვალები რწინდება დამუდამ წვენით ივსება იმკოგნიტო ცხოვრება დილი კადრე იწება ღიარული წუთები წამწონს ემოჩილება საოცრებო ფერია ჩვენ ბრძოლას მიყვება ღიარული ფერები თვალწინ გადაბაშდება ჩვენი პირველი გადაცემა გვახსოვს, სადაც ჩვენ პირველი ჩანაწერი გავაკეთეთ და რას ვთავაზობთ ახლა ჩვენს მაყურებელს? ჩვენს მაყურებელს ახლა ვთავაზობ პატარებთან ერთად მინდა ვასწავლო აჭარული ხაჭაპურის გაკეთება. ხოდა მე მგონი კარგი გამოუვათ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ფენები გააკეთეს. აბა ნახოთ, ახლა შედაგატრიალოთ ბებოები წუთი. ძალიან მაგრები ხართ. აი ზოგჯერ თქვილი ასე რომ მოვაყარო. всё, даже მე მგონი საკმარისია. ძალიან ლამაზები გამოგივიდათ ბებო. ახლა უყურე რა გავაკეთოთ. ქეფის უფრო ადვილი იყოს ბებო. ეს უკვე დაგიმზადებია ბებო შენ უყურე. აბა მოდი გადავიტანოთ ჟარონაზე, ქეფის ადვილი იყოს. წუთით ბებო. მე ვარ მემზადინოდო მომისაკიორით რა? ცოტა გაიწია, სულ. ერთი წუთით ბებო, ძალიან მაგარია. სესილი ძალიან სასიამოვნოა თქვენ დამშო. მოდი ახლა ეს გადავიტანოთ აქა. მოდი ჯობია რომ გადავიტანოთ აქა. ძალიან ხო, აი ასე რომ გადავიტანოთ ბებო. აბა მოდი ახლა ყველი დააყარეთ ასე თქვენ. მოდი ერთი წუთით. ერთი წუთით. ჯერ გააკეთო სესილი. მერე მოვა შენთან. უნდა გადავიდე. უყურე ბებო და გააკეთე. აი აბა ახლა ასე დააყარეთ. გამეხმარებია ეს. ხო, აი მე სადაც ყრი? შენც იქ რო ისე დაყარო ბებო. ყოჩაღ ბებო რა ყოჩაღები ხართ თქვენ? ყოჩაღ, აი ასე ბებო. მოდი, აი ასე. ახლა დამეხმარებებო იცი? აი როგორ. დამეხმარებებო. ძალიან მაგარი გოგო. ბებო. რატო ვერ გააკეთე? გეშინია? არ გაგეთუჩდება უყურე ბებო. მოდი ბებო. აი ხაჭაპური ხო ბებო, მოდი. აი ძალიან ლამაზი რო გამოგვივიდეს ბებიკო. აბა შეგიტახარა ჩაყარე შენ, ჩაყარე ბებიკო. შენ ხომ იცი ბებო. აბა. კიდე რა უნდა გავუკეთოთ ბებო ამას ახლა? კარგი ბებო, ერთი წუთით ბებო. მომეკარეთი, მე უნდა დავაწყო. გავაკეთო, ახლა რა პროცედურას ვასრულებ? უყურე, ახლა გავუკეთოთ ცოტა კარაქი. მომე ბებო რომ ძალიან გემრიელი გამოვიდეს. ხო, აბა დააწყვებებო. ერთი წკილი აქ. აბა მოტრილებები გასშეხო მის. აი ასე დე. სესილი გამოიყენე. ეხმარებოდი ბებო. ახლა ბებო მიწავში, კარგად წავ. ძალიან მაგარი გოგო ხარ შენ ბებო, იცი? ძალიან მაგარი და მე მჯერავს რომ
თეკლასაც ძალიან მაგარი ხაჭაპური გამოუვა. ერთი ასეთი ჟარონა მოგვაწოდეთ კიდე. Hello. მე ანტოლიალი ვარ. აი მოვედით. ჩემი პატარა მეორე იგივე ზარეული. მეორე? ხო. აბა ბებო შეგიძლია ესო გადაიტანო ჟარონასე? აბა გადმოიტანე დედი. მოდი ბებო გენაჩვალი. აბა ასე გავაკეთოთ მოდი. მოდი ასე გავაკეთოთ. გავალამაზოთ ბებო. აბა ახლა შეც დამიხარე ბებო როგორც სესომ გააკეთა ისე ყველი ბებო. აი ასე დავიწყოთ. ყოჩაღ ბებო. всё ბებო. აი უნდა დავეკიცოთ ცოტა ასე ბებო. აი ასე ბებო. აი ასე. აი ასე. ყოჩაღ. კიდე ასე ბებო. მიუჩი და კლასიკი ფორმა ბებო. აი ასეთი ფორმა მივცეთ ბებო. всё ბებო გენაჩვალი ბებო. ახლა ჩაყარი გაავსებები კოყველით. რა კარგად დამეხმარე ბებო. მიდი კიდე ჩაყარი ბებო კიდე. აი ასე შემალადეც ბებო. მაგარი მზარეულები გამოხვალთ თქვენ. მართლა. აბა წავუსვი ახლა როგორ უნდა წავუსვა ბებო? ოჩახ ბებო. გაკეთე მიდი. ოჩახ. მიდი ბებო. აბაჩი დედი. კარგი. ცოტა ცუდი გამოვა. ძალიან მაგრები ხართ ბებიკო თქვენიცი? აბა შედე. პირველი ხელობაა, მე დაიხვეწებია. კი. ვაი მე რომ მიცოდეთ ლამარა ბებო მათ როგორ იწვალა ბებო. ხო, პირველ გადაცემაში გვაქვს ეს ამბავი. პირველ გადაცემაში გვაქვს. ყოველ შემთხვევაში ასაკიც უფრო პატარაა თქვენთან შედარებით. თქმა უნდა, მე გავთხოვდი დაჟე და მაშინ არ ვიცი. ანუ დროულია ამათთვის ეს ამბავი, ხო? კი. აი ასე. კიდე საერთოდ გაუკეთოთ ბებო აბა შენიცი? აი ახლა კარგი ბებო. მოდი ახლა გამუშვათ ესენი დუხოვკაში. აბა ვნახოთ ის შუა წვაში თუ არის, აბა წამოდი პერცხი გაუკეთოთ ბებიკო ახლა ამას. ეკო რა გააკეთე? მოიცა. აკარული ხაჭაპური. აბა მომაწოდე ისა მაგის პერცხი მომაწოდე. ესე. ხო იმას ვაკეთებ, თქვენ გადაღებაზე მუშაობ. ცილა შეიძლება. ესე იგი, ნამდვილ ვაჭარებს, ხაჭაპურს მარტო კვერცხის გული აქვს, ხო? პერცხის გული უნდა მარტო. და რო არ გაკეთდეს. აი ესე ნახეთ რამდენი ადამიანი მომზადებს აი ესე ტრადიციულ კერძს, თუმცა ყველაზე მთავარი აქ და ყველაზე ესეთი ხანდაზმული ქალბატონი, რომელიც პირველ გადაცემაში ჩვენი სტუმარი იყო და დღეს ყოველთვის იყო და არა იყო. ეს უკეთესი რა იქნებოდა? კონკია, ფიფკია, ფერია, ჯუჯები, არა, მხიარული გადაცემები. მოვემზადოთ, პირდაპირ ეთერში შევდივართ. მასშტაბებით, კლიპის გადაღება იწყება. ინკოგნიტო ცხოვრება, დიდი კადრე იწყება. მხიარული ზუსტები, წამსოს ემოჩილება. საოცრებო ფერია, ჩვენ თავს ღამეს მიყვება. მხიარული ფერები, თვალწინ გადაბაშება. თეონა, მარიხი, ელენე, ნანა, სალომე, გიო, პატარა ლაშა. ნათია, ლანა, მაიკო, მაკა, მირანდა, ნინიკო, რაშურებით. ნელა, კამერას ხედავთ? ადექით ყველა, რიტმში ჩავშლეთ და დავიწყოთ ცეკვა. ისიც არის საჭარული კერძი, რომელსაც ქვია ბორექის სახელად. უნდა დავამზადოთ ახლა სიროპი, რომელიც ჯერჯერობით არის ძალიან მაგარი, გამომწვარი და უნდა სიროპი. კარაკი და ცოტა ზეთი უნდა გავადნოთ. ხო და უნდა ჩავხაროთ ცოტა შაქარი შიგნით. სიროფი სილამაზისთვის უნდა, გემოვნებისთვის თუ არბილებს? არბილებს და გემოვნებასაც აცლებს, იმიტომ რომ არ იყოფა ნამდვილად შაქარი, არის შიგნით შაქარი, მაგრამ არ არის საკმარისი. მოდი როგორი ფერი მიიღო? აი ასეთი ფერი უნდა მიიღოს. რომ იყოს ძალიან ლამაზ და გემრიელი. ცოტას შევაგრილებ, რომ ცხიმი რო არის მაინც უნდა შევაგრილოთ ცოტა. ანუ ვასხავთ ცოტა წყალს იმისთვის რომ შეგრილდეს. კი ბატონო. კი ბატონო. ცივია და მაინც ციცხვას დავამატებ ცოტას და მე ვამატებ ცხელ წყალს. ერთი წუთი. მე ვამატებთ ცხელ წყალს. всё. ზედი ხმაური არ გამოიწვიოს. ასე. მე ვამატებ ცხელ წყალს. კი ბატონო. ცივი ცხიმში შაქარი მოდის როგორც ისეთი ირისია, ისეთი ხდება. ცხიმში მოხარული შაქარი. ოღონდ როგორია, აი ასეთი ხდება.
აი მამალოს რო ეძახიან, გახსოვთ ადრე? კი, მამალოებს ვაკეთებდით კი ბატონო, აი. ხო, ახლა ეს ასე გადანება. ხო და რო გადუღდება. ცხელი თუ კი არის ბორეთი, უნდა დაასხა ცივი სიროპი. ხო და თუ კი არის ბორეთი ცივი, უნდა დავასხა ცხელი სიროპი, რომ გამოვიდეს კარგი. ის რაც ჩვენ გვინდა, ხო? კი ბატონო. ეს უნდა გადანეს კარგად, ხო და მე ვამატებთ ამას ვასხავთ ბოლოს. მე შევდგავთ ხუმეში, თავისებურად ჩაშუქდება. სიტყვაც მიიღოს და თან იყოს რბილი. აი. ვანილიც რომ მქონდეს ძალიან გემრიელი იქნება, მაგრამ რომ გონი არ ამას. აი უხდება ძალიან ვანილი. ანუ სურნელს აძლევს. კი. აბა, всё. ეს უკვე დამზადებულია. უკვე ვამზადებთ. დავასხავთ? კი ბატონო, კი. აი ეს. всё. ეს უნდა. всё. ერთი წუთით ნონა, მოდი გენაცვალე, ეს გავუშვი დაბლით, მაგრამ ხელი არ შეუშალოს. აჭარულის გამოცხობას, მოდი გამოვიღებთ 1-2 წუთში აჭარულს და მე შეუშვათ? ხო. იმიტომ ეს რო აღორთქლდება გაჭარულ ხაჭაპურს, ზიანს მიაყენებს ჩემი ასრით. აჰა, ანუ არც ერთი დავაზიანოთ, არც მეორე დავაზიანოთ. აი სწორედ ასე დასრულდა ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოს საპილოტო ჯგუფის პირველი გადაცემის ჩაწერა. დიდი ემოციები, შრიამული, სამზარეულოში მანდილოსნების ფუსფუსი და ჩემი უნიჭიერესი მარი და ლიზი თავდაუზოგავად შრომობდნენ კარგი კადრების მოსაპოვებლად. ვფიქრობ, შედეგმაც არ დააყონა და გადაცემაც სწორედ ისეთი მოგიტანეთ, როგორიც ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოს ეკადრებოდა. წარმატებები პატარა და ნიჭიერ ინკოგნიტოელებს და მჯერა სტამბულიდან დაბრუნებული ეს 4-ეული საოცარ მასალას ჩამოიტანს საქართველოში. ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტო შენ გეავდება. მოდი, აიხდინე ოცნება და გახდი ჟურნალისტი. საინტერესო ლექციები, სტუმრები, გასვლით და ადგილობრივი შეკრება. აუწყე ფეხი ცხოვრების რიტმს და იმოგზაურე ჩვენთან ერთად. დაგვიკავშირდით ნომერზე 574 50 00 გვიყურეთ და დაგვიმახსოვრეთ www.incognito.tv.gr. ტელევიზიის დამაარსებელი და ხელმძღვანელი მარინა გაბიჯიძე.